I've just received a call from Secretary Clinton. Something that is good, and Russia, something that is better. Of course, I mean, now it sounds silly for me. I mean, why would I scream America when I see Trump? Trumps, ისე აგინებდნენ, ისე აფურთხებდნენ, ისე არწმუნებდნენ საზოგადოებას, რომ ამას მხარს არ უჭერენ, მარგინალია. Fake news to some. Fake news. Post-truth. Talk in the elementary school. James Comey announced. Why not? Მეკუთვნის თუ არა საერთოდ ვიყო პარლამენტის წევრი. Ირმა, Trumps, ისე აგინებდნენ, ისე აფურთხებდნენ, ისე არწმუნებდნენ საზოგადოებას, რომ ამას მხარს არ უჭერენ, მარგინალია. Clinton's budget is 80% დაიხარჯა იმაზე, რომ ტრამპი გაშავებულიყო. Მაგრამ ამერიკელმა ხალხმა გააკეთა მისი არჩევანი. მგონია, რომ ერთ-ერთი ყველაზე გადამწყვეტი ეტაპია ჩვენ ცხოვრებაში. Თქვენ რატო ფიქრობთ, რომ თქვენ გინდათ თქვენი შვილებისთვის იზღირებულებები, რაც არის დასავლური ღირებულებები. Და რატო ფიქრობთ, რომ ირმა ინაშვილს არ უნდა თავისი შვილებისთვის ის, რაც არის სიტყვის თავისუფლება, ადამიანის უფლებები, კერძო საკუთრების ხელშეუხებლობა?
ჩვენ ბოლოს და ბოლოს უნდა გავარკვიოთ რა უნდა რუსეთს ჩვენგან. რუსეთი დაიბალანსებდა მის ამბიციებს, სწორი პოლიტიკა რო წარემართა ჩვენ ქვეყანას. Და ეთქვა რომ დიახ მე წევრი ანდემი ნატოში, მაგრამ გვითხარი რა გინდა ჩვენთან, ჩვენგან. ან ეთქვა რომ მე არ მიღებს ნატო, მაგრამ გვითხარი რა გინდა ჩვენგან. ანუ არ არის ესეთი დიალოგი და ეს პროცესი არ არის. ავი 21 წლის როცა პირველად ჩავედი ბრიუსელში და იღებოდა კარი ნატოსკენ და დიდი იმედებით ვიყავი ჩვენ გამსჭვალული, მაგრამ დღეს ვარ 46 წლის. ნატო ისევ გეუბნევა, რომ კარი ღია და ჩვენ თან რბილად პასუხობს, რომ ვერ მიგიღებთ. You know, there is a soil for, you know, like sort of among frustrated population for the likes of Inashvili. To actually, you know, like sort of get to the point where, okay, you want to go to the West, they don't want us. We can have better relations with Russia when we're protected by NATO umbrella. Before, we cannot, because they can eat us anytime if we're not protected. Clearly, like what she says sounds like music to Putin's ears. I mean, so there is a complete, you know, like sort of harmony, like between what she says and what Putin wants. So Putin needs her kind of people to be in Georgian parliament, and this narrative to become more popular, the narrative that Irma Inashvili is pushing for. Chergoleishvili ჩემზე ფიქრობს, რომ მე ვარ ფაშისტი. მე მასზე არ ვფიქრობ, რომ ის არის ფაშისტი. ან ის არის სისხლის მსმელი. ჩემთვის ის არის ერთი ჩვეულებრივი ადამიანი. Რომელიც კიდე ერთხელ ვამბობა, არის სრულიად განსხვავებული ჩემგან, ვინაიდან მისი მსოფხედველობა არის ბოროტების, ჩემი გადასახედიდან ბოროტების ხარდამჭერი. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ქვეყანას ჭირდება პროგრესი და ამ პროგრესის მოტანა შეუძლია მხოლოდ და მხოლოდ თავისუფალ ადამიანებს. ოკუპაცია, ეკონომიკური კრიზისი, უმუშევრობა, სიღარიბე, კრიმინალის ზრდა, ინსტიტუტების მოშლა, წმენა, ნებისყოფა, კომპეტენცია და ხედვა. სამართლებრივად გაუმართავი, მაგრამ რაღან ამ ადამიანებმა ადამიანს ვინც ამდენი ხნის განმავლობაში opposition party has just divided, has just split. Most of the leadership decided to create a new party. Well, I think that this is a systemic reset in Georgian politics. I think that we have hit the bottom with these elections and like with everything, and we're just going to start going up. I'm going to take care of it, get to know our own people and like try to talk to them and try to find out what pushes them towards Russia or towards Irma. So she's like me, small, very light, but capable of biting fingers. Exactly.